Austriei სახელმწიფო გეგმა, რომელიც არავაქცინირებული მოსახლეობისთვის ზომების გამკაცრებასა და კარანტინის გამოცხადებას გულისხმობდა, ძალაში კვირას შევიდა. Ამ გადაწყვეტილებას ოპონენტების კრიტიკა მოჰყვა. Ასობით ადამიანმა საპროტესტო აქცია გამართა. Ახალი წესის მიხედვით 12 წელზე უფროსი ასაკის არავაქცინირებულ პირებს ეკრძალებათ სახლიდან გასვლა, გარდა იმ ძირითადი აქტივობებისა, როგორებიცაა მუშაობა, სასურსათო საყიდლებზე გასვლა, გასეირნება ან აცრა. Ხელისუფლება შეშფოთებულია სიკვდილიანობის მაღალი მაჩვენებლის გამო. Სამედიცინო პერსონალი ვეღარ უმკლავდება COVID-19 პაციენტების მსარდნაკაცს. Დღეს აქ იმიტომ რომ ჩემი უფლებებისთვის ვიბრძოლო. Ეს ზომები დისკრიმინაციულია. Ჯანდაცვის მუშაკებს კანონით რომ ავალდებულებენ ვაქცინაციას, ესეც არასწორია. Საინტერესოა შემდეგში რომელ ჯგუფს დააძალებენ ვაქცინის გაკეთებას. Ეს სიგიჟეა. Ავსტრიაში იმდენი პრობლემაა. Თავრობა კი ცდილობს ხალხს ყურადღება გადაატანინოს, რომ მნიშვნელოვან პრობლემებზე აღარ იფიქროს. Გაგეგმილმა კარანტინმა შაბათკვირას ვაქცინაციის ტემპის აჩქარება გამოიწვია. ავსტრია დასავლეთ ევროპის ერთ-ერთი ქვეყანაა, რომელშიც ვაქცინაციის ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. Ქვეყანაში მთლიანი მოსახლეობის დაახლოებით 65%-ია სრულად აცრილი. Შეზღუდვები თავდაპირველად 10 დღის განმავლობაში იმოქმედებს. Არავაქცინირებული პირები, რომლებიც დაარღვევენ რეგულაციებს, 1450 ევრომდე დაჯარიმდებიან.